თუმცა ამაზე უარეს შედეგს ვერც ერთი ქართველი მწვრთნელი ალბათ ვერ მოიპოვებდა. ეს განადგურება, ეს სირცხვილია. ეს არის სირცხვილი, როდესაც საქართველოს ჩემპიონი აგებს 0-3-ს ყაზახეთის აქტობესთან. ნუ რავი ნუ იტყვის, რომ გუნდი ბოლო წუთებში მოიშალა და თამაში დაანება. ესეც პრობლემა არის. ესეც უდისციპლინობა არის, რომ გუნდი მთელი მატჩის განმავლობაში იქცევა ესე და თამაშობს შესაბამისად ანგარიშის 0-3. აიმბეტოვი, ახალგაზრდა ფეხბურთელი შემოდის და ახალგაზრდებს ყაზახეთში ენდობიან, ის 18 წლის არის და გააქვს გოლი ბოლო წუთზე. 4-0 საერთო ჯამში ყაზახეთის ჩემპიონთან. რა უნდა გითხრათ, არაფერი. ყველაფერი ნახეთ თქვენ თვითონაც. დასრულდა უკვე შეხვედრა და რაც მალე დასრულდებოდა, ალბათ უკეთესი იქნებოდა.